At the 13th March, Tbilisi საკონცერტო დარბაზში Nino Katamadze solo concerts გამართავს, რომელსაც Tsutsuski ბოსტინააღმდეგ მებრძოლ პაციენტებს მიუძღვნის. Კონცერტზე კომპოზიციები ახალი ალბომიდან Yellow შესრულდება. Მონაწილეობას უცვლელი შემოქმედებითი პარტნიორი მაესტრო ნიკოლოზ რაჭველი და სხვა შემსრულებლებიც მიიღებენ. Საქველმოქმედო საღამო Tsutsuski ბოსტი დაავადებულ ქალთა საერთაშორისო ორგანიზაციას ევროპა დონას მიეძღვნება. Მომღერალი მაყურებელს ბევრ სიურპრიზს და ახალ სიახლეს პირდება. დაიწყეთ რეპეტიცია, ყველა საყვარელი პროცესი. Ეხლა შევადგენთ თუ კი როგორი განრიგი ექნება კომპოზიციებს. Შეიძლება რაღაცა გზაში კიდეც გადაშევცვალოთ, გადავაკეთოთ, რაღაცა დავამატოთ. Ამიტომ ყველა სასიამოვნოა და ყველაზე ისეთი მოლოდინის რეჟიმში როცა ხარ. ჩვენთან ერთად არიან ნიკოლოზ რაჭველი, გიორგი ცაგრელი, სამების ტაძრის გუნდი, სვიმონ ჯანქულაშვილი და ჩემი საიტი და მთელი პროფესიონალური გუნდი, რომ ეს კონცერტი იყოს ჩვენთვისაც და ჩვენი მსმენელისთვისაც განსაკუთრებული ლად სადღესასწაულო გაწყვეტის. Მე ძალიან განებივრებული ვარ ჩემს ცხოვრებაში მართლაც არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან თანამშრომლობით, მაგრამ ნინო ქათამაძის შემთხვევა კიდე რაღაც განსაკუთრებულია და ჩემთვის ძვირფასი. ძვირფასი იმიტომ, რომ აქ სცენაზე დგება ადამიანი, რომელიც არათუ ასრულებს, არამედ ქმნის და იმას, რასაც ქმნის, ის ნამდვილი სასწაულია და ის საოცრად მოქმედებს არა მარტო აუდიტორიაზე, არამედ ჩვენზე, ვინც უკრავთ მასთან ერთად. ერთი სული გვაქვს ყველას, როდის მოვა მომენტი, როდესაც სცენაზე გავალთ და გავიწყებთ მუსიცირებას. ასეთი მოლოდინი გვაქვს ეხა 10-ში კონცერტისადმი და თან მიხარია, რომ დაემატა კიდევ ერთი დღე მაყურებელთა თხოვნით და უფრო მეტი ადამიანი მოახერხებს ამ კონცერტის ცოცხლად მოსმენა.